თქვენი მეუღლის თაყვანისმცემელ ქალებს თქვენი ეშინიათ? კი. ეს პასუხი არის. საშიშია ესე. არ. სიმართლე. მიულოცავ ამ სიმართლეს. იცი რა, მეორე ეტაპი გადალახე და 5000 ლარი მოიგე. იმის წყალობით რომ აღიარე რომ შენი ეშინიათ მეუღლის თაყვანისმცემელ ქალებს. ზოგადად ჩემს ხასიათს თუ დააკვირდები, როგორი ხისტი ხასიათი მაქვს და როგორი პირდაპირი ვარ და როგორი უშიშარი ვარ ნებისმიერი თემის მიმართ. წერვაც ხა? მახსოვს ადრე გადაცემაში. ადრე უფრო ვიყავი კი. წერვა ცოტა ის თინეიჯერული სტატუსია უფრო შეიძლება ითქვას. ბევრად უფრო საშიში ვარ ვიდრე წერვა, შეიძლება ესეც შევაფასოთ ჩემი ხასიათი. ხასიათი გამოიხატება. იმიტომ რომ რამდენად გაწონასწორებულიც ვარ ზოგადად ცხოვრებაში და რამდენად ესეთი შვიდი სტატუსი შეიძლება მქონდეს და რამდენად შეიძლება არ მივაქციო ბევრი რამე გავატარო ირგვლივ. ერთმა ციტალმა ხაზმა შეიძლება ისეთი აფეთქება გამოიწვიოს. ვინ შეგიშინებია პირდაპირ გეკითხები? ხალი არ შემიშინები, იმიტომ რომ არ ყოფილა ეგეთ შემთხვევა. ჩემი ქმარი ყოფილა შემთხვევა, როცა მაკითხებს მის პირად მიმოწერას, როცა ვიღაცა წერს, რომ როგორი წარმოსადგენი გარეგნობა აქვს და რა კარგად გამოიყურება და ამ შემთხვევაში მე მადლობას ვუხდი მათ, რა თქმა უნდა. მეც ესე ვფიქრობ, როგორ შეიძლება ესე დროს ედაო. მაგრამ ყოფილა შემთხვევა, როცა ბულინგით შეეხნენ ჩემს ოჯახს. შეხედე, როცა მე მაბულინგებენ, პრობლემა არ მაქვს. იმიტომ რომ უკვე აღიხსენი, რომ მათი აზრი ჩემთვის საინტერესო არ არის, მაგრამ როდესაც ისეთ წითელ ხაზს გადადიან, რომ ბავშვებს ეხებიან, აი მან შემიშინებია, მომიძებნია. კი, შეხვედრი. კი, შეხვედრი ვარ. ეს იყო სტუდენტი ბიჭი, მე ზოგადად მეგონა რომ გოგოსთან მივდიოდი, იმიტომ რომ გოგოს სახელი და გვარი. თინამდვილეში იყო ბიჭი, რომელმაც მითხრა რომ ნუ აი ძალიან შეეშინა რომ დამინახა, ნუ ძალიან გამოვიდა წყობიდან, დავინახე ადამიანი რომელიც ჩემს თვალწინ დაიშალა ჩვეულებრივად და აცრემლებული თვალებით მეუბნებოდა რომ ჩემნაირი სიტყვას აღარ დავასახელებ რა იხმარან. ჩემნაირი რამდენიც დაგიწერს კომენტარს, ყველას მისდევთ კომენტარს. ფათაშორის ეხა საინტერესო რამ მოყევი, ადამიანებს რომლებიც სოციალურ ქსელში იწერებიან ამ კომენტარებს, მათ არ მიაჩნიათ რომ ისინი რაღაცა ცუცს აკეთებენ. და გეტყვი რატომ? ან მათ მიაჩნიათ რომ ეს არის რაღაცა თავისუფლება, აზრის გამოხატვის თავისუფლება, სადაც მოსულა რა, ანუ იმიტომ გაქ შენ საჯარო სივრცეო, ერთმა ადამიანმა მითხრა რომ მაგ შემიძლია რაც მომინდება ის დავწეროო. ანუ აი ხო მორალზე უკვე ლაპარაკი ზედმეტია და რასაც არ გეტყოდა პირდაპირ ამას ბედავს რომ ვირტუალურ სივრცეში გაბედოს და მე ვფიქრობ ვერ ხვდებ, ვერაცნობიერებენ თუ რამხელა დიდ აგრესიულ ბოროტ აზრებს აფქვევენ ხოლმე რა.